კი ბატონო, პირველ წელს, ესე იგი 2023 წელს, მაშინ ქალბატონ ლამარასაც არ ვიცნობდით, არ ვიცოდით, ვიცოდით რომ მხოლოდ თბილისში აბრეშუმის ინსტიტუტს ყავდა მური და იქიდან რომ წამოგვეყვანა, ამისთვის საჭირო იყო ოფიციალური მიმართვიანობა, რომელიც მერიამ გაგვიწია ეს დახმარება, მიმართა ინსტიტუტს და მათი თხოვნით გადმოგვცეს ჩვენ გამოსაკვები ჭია. აი ამაში დაგვეხმარა. კიდე ვცდილობთ ასოციაცია, რომ საქართველოში ერთადერთი აბრეშუმის საშრობია დარჩენილი ოჟიოში, ხოდაშენში და აი ესეც გვინდა რომ ასოციაციას გადმოეცეს. რა თქმა უნდა, უსასყიდლო ფორმით, ეხლა ჩვენ იჯარის გადახდის თანხა არ შეგვიძლია გადახდის, საშუალება არ გვაქვს ამ ეტაპზე და აი მაგას ვარკვევთ, რა ფორმით შეიძლება გადმოგვეცეს და ამაშიც თანადგომას ვგრძნობთ.